ჩემთვის ბავშვობაშიც და ახლაც რაღაც ძალიან სხვანაირად მგონია ადამიანი, რომ ზის შემოქმედებით პროცესში წერს, კალმით მით უმეტეს არ გქონდათ ხოლმე სურვილი რომ შესულიყავით გენახათ როგორ თარგმნიდა მამას. არა, ეგ მაინტერესებდა ხო, როგორ არა. მე ყაზბეგის ქუჩაზე საწერი მაგიდა სადაც ედგა. იქ კიდე პატარა ფოტო იყო, ძველი ფოტო იყო გრიგოლ ორბელიანის. და მამა ჩემის მამას მე არ მოვსწრებივარ. არ მახსოვს ერთი წლის თუ ორი წლის ყოფილვარ, როცა გარდაცვლილა და ამიტომ არ შემოვიდა ჩემ მეხსიერებაში არ დამრჩა. და ეს გრიგოლ ორბელიანი მეგონა პაპაჩემი, მამაჩემის მამა მეგონა. არ გახანს. ნუ მერე რო გავიგე რომ ეს პოეტი იყო რომელზეც მამა მუშაობდა. მუშაობდა, ხო. ხო და მერე სხვა შორის მაინც ის მეხს აი ბავშვობა რა ეგზუპერი რო ამბობს რომ ყველანი ჩვენი ბავშვობიდან მოვდივართ. რაღაც ერთი ნაწარმოებს წერდი და მიუძღვენი გრიგოლ ორბელიანს. როგორც სერვანტესმა ბეხარის ჰერცოგს მიუძღვნა, ჩემი ჰერცოგი შენ ხარ. თან გვარიშვილობას ხელს უწყობდა, საჰერცოგო გვარიშვილობა ქონდა.